10 დღის წინ გაჩენილი იდეა და გაყიდვების მზარდი მაჩვენებელი კომპანია Memorize ბაზარზე სულ ახლახანს გამოჩნდა და მოხმარებელს მკუდებს, ჩანთებს და მაისურებს თავაზობს, რომელზეც ჩემპიონატის სამახსოვრო მომენტები თუ ფრაზებია დატანილი. ბრენდი მხატვარ თამუნია ბუდაღაშვილთან კოლაბორაციით შეიქმნა და ამერიკის შეერთებულ შტატებში ექსპორტსაც ახორციელებს. Идея гачнда ძალიან მალევე როდესაც მოხდით ევროპის ჩემპიონატზე, მაშინ როდესაც მხატვარმა თამუნა ბუდაღაშვილმა დახატა ისეთი მომენტები, რომელიც ყოველთვის იყო ძალიან ემოციური და სამახსოვრებელი და ამაღელვებელი, მაშინ გაგუჩნდა იდეა, რომ ხომ არ შეგვეძლო ეს ემოციები სადმე ისეთ პროდუქტზე დაგვეტანა, რომელსაც ყოველთვის შეძლებ და ჩვენი მომხმარებელი რომ ეტარებინა. ახლა ვქმნით რამდენიმე პროდუქტს, ეს არის მაისურები, კეპები და ჩანთები, რომელზეც არის დატანილი ის მნიშვნელოვანი მომენტები და ის მნიშვნელოვანი ფრაზები, რომელიც თან ახლავს ამ ასე ვთქვათ კამპანიას, წამოწყებას და ყველაფერს იმას, რაც უკავშირდება ჩვენს გამარჯვებას. მიუხედავად იმისა, რომ რეალურად როგორც ახსენეთ 10 დღის წინ ჩაეშვა ბრენდი გაყიდვაში, გამოხმარება საკმაოდ დიდი იყო იქიდან გამომდინარე, რომ მარკეტინგული ღონისძიებაც ესე აქტიურად არ ჩაგვიტარებია, შესაბამისად მხოლოდ საქართველოში არ გახმაურდა ესეთი მასშტაბით, ასევე ექსპორტზე გავიტანეთ, რაღაც ნაწილი ამერიკაში გავაგზავნეთ და ამ მიმართებაში, ანუ 10 დღის ფონზე ვფიქრობთ, რომ გამოხმაურება საკმაოდ სერიოზული იყო.